ყველა გასასვლელი, ასე ეწოდება მხატვარ ნატო ერისთავის ნამუშევრების სერიას, რომელიც გუშინ ღვინის ქარხნის უძველეს დარბაზებში გამოიფინა. Ყველა გასასვლელი არის სადღაც შესასვლელი. Ინგლისელი დრამატურგის ტომ სტოპარდის ეს გამოთქმა მხატვრისთვის ინსპირაცია გახდა. Ამ თემის მიხედვით ნატო ერისთავმა გამოფენისათვის 40-მდე ობიექტი და ინსტალაცია შექმნა. ნამუშევრები შესრულებულია საავტორო შერეული ტექნიკით, ფაიფური, თიხა, ბეტონი და კერამიკა. Თითოეულ ინსტალაციას თან ახლდა მხატვრული განათებები. Ugadat ყველა ფერში არის აი ეს რაღაცა პორტალი გასასვლელი სივრციდან სივრცეში, გზნობიდან გზნობაში, რაღაცა ეტაპები ცხოვრებაში ყველა ფრის შორის დგას კარი. ამიტომ აი რაღაცნაირად ეს არის თემა, რომლითაც დავიწყე აი ესე თამაში და მოკლედ მივედით აი ესეც გამოფენამდე. განათება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და ეხლა ინატოსთან ერთად რასაც გავაკეთეთ, მე ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს კონცეფცია. უფრო კარგად ჩანს ფაქტურები, იდეა უფრო კარგად იხსნება. ჩვენ ესეთ რეკლამის შემდეგ ზურა შევარდნა.